David Aghmashenebel განსაკუთრებული ფენომენია. მესიის მახვილი. ეს არ არის შემთხვევითი ფენომენი, ეს ძალიან სერიოზული ფენომენია. Და დავით აღმაშენებელი ჩვენ არ დაგვავიწყეს, რომ ჭყონდიდელის ყავდა მასალებელი. ჭყონდიდელი დღემდე მგონი წმინდანად არ არის შერაცხული. Და მე მიკვირს რატო. ჭყონდიდელს ისე ყოფა საქართველოს ისტორიაში, რომ დავით აღმაშენებელი აღზარდა. Ეს ამაზე დიდს ვერაფერს ვერ გააკეთებდა ამ სამყაროში. Იმიტომ რომ დავით აღმაშენებელი არა მარტო როგორც მეომარი, არა მარტო როგორც მეფე. იმიტომ რომ ყველაფრის გათვლა, რაც გააკეთა დავით აღმაშენებელმა, ძალიან ღრმა ხედვასა და ცოდნას მოითხოვდა. ძალიან ღრმა ხედვას. მერე შემთხვევით არ დააქმოდნენ მესიის მახვილს. Ну, როგორც ვიცი, არსებობს კიდეც რაღაც გარკვეული დოკუმენტები, რომელსაც ატომღაც არაფერი შეიძლება, აქაც აღარც არის აქ რუსეთში აწარებული, შეიძლება აქაც არის, მაგრამ მე ვიცი, რომ ესეთი დოკუმენტები არსებობდა, იმიტომ რომ ჯერ კიდე ახალგაზრდობაში მაგ გაგებული ამის შესახებ, რომ მას ჰქონდა პრესვისტერის სტატუსი დამბლიერთა. ანუ ევროპული ჰერმესიზმის ფუნდამენტებში იდგა აღმაშენებელი. Და თუნდაც ის რა დღის, როცა სუფიები ამბობენ, რომ ჩრდილოეთის ქრისტიანმა მეფემ გვასწავლაო ყველაფერიო, რა, იმისგან ავიღეთო ყველაფერიო. ვინ იყო ჩრდილოეთის ქრისტიანი მეფე, რომელსაც მუსულმანებთან შეხება ჰქონდა და რომელსაც ღებულობდნენ მუსულმანები, იმიტომ სუფიზმი მუსულმანური წიაღში დაიბადა. სუფიზმი, რომელსაც ამ ხელა გენიოსები ყავდა, იცი, არ შეიძლება არ აღიარო, ხო? შეიძლება არ აღიარო ჯალალედინ რუმი, ომარ ხაიამი, აბუ საადი, ჩვენ ომარ ხაიამი ჯალალედინის მარტო ლექსებით ვიცი საუბედუროთ. არა, იმას აქ უზარმაზარი ნაშრომები მათემატიკაში, ასტრონომიაში, ბევრ მიმართულებაში რა. და წარმოიდგინე ისინი თვლიანო ჩრდილოეთის მეფე იყო მათემასი. ვინ იყო მეათე საუკუნეში, ხო მე-11-ში შეიქმნა ხო სუფიზმი. მე-12-ში ხელას მაგონდა უკვე იმას ომარ ხაიამს. შეიქმნა სუფიზმი. თბილისში აი ესეთი ვერსია არსებობს. საჩედიოდა რომელ მუსულმანურ ტაძარში, რომელ ქრისტიან იმაში და სინაგოგაში ისა რა ქვია. მას იმხელა დონე ჰქონდა ცოდნის და განათლების და ეს ჩანს იმ ბიოგრაფიულ მონაცემებში და ბევრ რამეში. გახსოვს გრიგორიანების და იმის შეკრებაზე, ხო? რომ ის შედიოდა ალბათ იმ მუსულმან სადაც, რომელმაც შეიძლება ჩაეყარა საფუძველი იმ სუფიზმს. თუ არის ერთ-ერთი ვერსია, რომ თბილისში ჩაეყარა ამ საფუძველი, მაშინ ყო არაბული ქალაქი იყო თბილისი, ხო გახსოვთ? ისტორიის მიხედვით. თუ ოსმალური აღარ მახსოვს. მე მგონი არაბული. არაბული კი. ხო. ამავე დროს სინაგოგა იყო თბილისში, სადაც იმ პერიოდის სინაგოგაში და სხვანაირად ასწავლიდნენ. მაშინ ბიბლია სხვანაირი იყო კიდე. იმიტომ ეს ძალიან კარგად ჩანს. 1919 წელს აიკრძალა ენოქის სიკვდილი. ამოვარდა ბიბლიიდან. ესე იგი ბიბლიაში იყო ენოქის სიკვდილიც. ხა წარმოიდგინე, იქვე არის ძალიან საინტერესო მომენტია ესეც. ფილონ ალექსანდრიელი გაგიგია თალბათ, ეს იყო პირველი საუკუნის ეგვიპტელი ფილოსოფოსი. მას აქვს 500 გვერდიანი წიგნი, რომელშიც იხილავს ბიბლიას. ძველ აღქმას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეგ იყო ქრისტეს პერიოდში, ჩვენ წელახლის ხვამდე 20 წელში იყო დაბადებული. და გარდაიცვალა ჩვენი წელახლის 60 წელს. ხო. ისეთ თავებს იხილავს იქ დაშე, რომელიც თანამედროვე ბიბლიაში არ არის. არც თორაში, არც იმაში. რაღაცები ამოყრილია. ხო და მე მგონია, რომ დავით აღმაშენებელს ყველაფერ ამაზე წუდომა ჰქონდა. იმიტომ რომ ეს ჩანს ვეფხვის ხაოსანშიც. რომ ყველაფერ ამაზე, რომელმა შექმნა სამყარო და ყველაფერი ეს, აი გენიალურად არის პროსტა მოცემული. ეს არის ქრონები. სერიოზულ დონეზე რო ავიღოთ, იქ ჩანს ისეთი წიგნის ცოდნა, როგორიც არის ეფერეცირა. ანუ
შესაქმის ციგნი, აბრაამის ციგნი, მეორე ნაერად. Სადაც პრაქტიკულად ასოებზე და ბგერის ვიბრაციაზე საუბარი. ეს ჩანს იოანე ზოსიმიშიც. Ამის ცოდნა ჩანს. ესე იგი იმ პერიოდში ეს ცოდნა იყო საქართველოში. Ама сами уреми цигни сайдан ეკნებოდა ერთი ჩვენ რომ დღეს ვკითხოთ ერთი 5-6 цигნია ცნობილი იმ დროის. მეტი არ არის ცნობილი, ხო? დარაჩენი რა цигნები იყო ეს სამი ურემი. ეხლა არ ამგონია რომ დავით აღმაშენებელს დრო დაეკარგა რაღაც სისულელეებზე, ხო? იმას სერიოზული ცოდნა ჰქონდა. აი ეს გარკვეული ეს ფუნდამენტები საქართველოსივე იყო. თავისებული შესაყრელი იყო საქართველოს დასავლეთის და აღმოსავლეთის. და ყველა აქ იყრიდა თავს საქართველოში. თბილისში, მცხეთაში, რა ვიცი. არ დაგავიწყეთ რომ ამ დროს ორი აკადემია ჰქონდა საქართველოს. ორი აკადემია ერთი პატარა ქვეყნისთვის ძალიან ბევრია. თან მაშინ ამდენი ხარ ვიყავით. თქვა ამდენიც ვიყავით, რა მიშველო, მაინც ძალიან ბევრია. ეხლა რო ყოველ ბუჩქის ძირას უნივერსიტეტია გახსნილი ესეთი ხوارი ყوارა ის იყო რეალური აკადემია. გელათის აკადემია იყო, იყალთოს აკადემია. ყოველ ამას ხო ისე არაკეთებდა, ამას გამომათლებელი მეფე არ გააკეთებდა. და ვერც იმომს მოიგებდა ჩოულებრივი მეფე. ამას სხვა ცნობიერება ჭირდებოდა და სხვა დონე. ვერც ესე გააერთიანებდა საქართველოსაც მან გააკეთა. ბოლოს შევიდა თბილისში, ხო? ჩვენ მე მგონი კიდე ისე არ აქვს დაფასებული როგორც ეკუთნის. მე მაინც ყოველთვის ასე მგონია. პირველი ბანჩური ქართველერს ამოარტყა დავით აღმაშენებელმა. და გაგვიქრია რა. შემდეგ შუაში დაეღწა ეხმარა გიორგი წმინვალე, იმანაც გამოგვიქნია. და ინერციით მოვდივართ დღემდე. საუბედუროთ.